ერთი ანეკდოტი რა, ხა რადგან ამაზე წავედით რა. ერთი კაცი გარდაიცვალა რა რეგიონში. ხო და რაღაც ეხა მთლად ისეთი კაცი არ იყო, გაიგე რომ ეხა ყველა მისულიყო, ხო ეს აცხა ისეთები რო არიან რა, უმარილო, მსუბუქად რო ვთქვათ და ბოლოს სიტყვა იცოდნენ ხოლმე ადრე, არ ვიცი დღეს იციან კიდე, აი რაღაცა ვიღაც ადამიანი გამოდიოდა და რაღაცებს ლაპარაკობდა რა და ახლა ამათ ვთქვი რა, ესე ხო არ დაგვგრძალავთო კაცო, ვიღაცამ რაღაცა უნდა ხო თქვასო რა და კაცი არ იღებს ხმას. მთელი სოფელია შეკრებილი და აბა ვინ იტყვის არავინ არ იღებს ხმას და ერთმა აიწია ხელი ტრაქტორისტმა რა. და გახედეს ყველა ამას ეხლა რა სიკეთე შეიძლება ამისთვის ქონდეს გაკეთებულიო და აბაო გისმენთო, რავიო კაცო, მე აექო თქვენ ეგრე მთელ სოფელს ვერ შეკრიპავთო და ვინმეს დეტესპალეთს ხო არ გიგდიათ სახლში. აუ დაახლოებით ეგეთი არის. მას.